ლორენ შუბერტი. ტრიალებს, ტრიალებს. ვრეცხავ და ვრეცხავ მთელი დღე ვრეცხავ, ვრეცხავ დღითა და ღამის. ლამის გასაფრენ სისხლი ზეწოლს ზეცვა ოთხ მამის. ვრეცხავ ტბაში და ვრეცხავ ხალაში არ უნდა გასცეს წამი. დიდ და პატარას სუფთად რომ ექსვას ვრეცხავ დღითა და ღამის. დიდ და პატარას სუფთად რომ ექსვას ვრეცხავ დღითა და ღამის. ვრეცხავ დღითა და ღამით. სულ ეჭვში იხაშება ლილა წეთი ერევა. ერთი უთო არ უთო ვერც ჯარისკაცს და გენერალს. ასეთია ეს ცხოვრება, ვერი საშია. ჩვენი რქინი, ჩვენი შვება მხოლოდ სიყვარულშია. სიყვარულშია, სიყვარულშია, მხოლოდ სიყვარულშია. სიყვარულშია, სიყვარულშია, მხოლოდ სიყვარულშია. ვრეცხავ და ვრეცხავ მთელი დღე ვრეცხავ, ვრეცხავ დღითა და ღამით. ლამის გასაფრნელად წისვერი ზეცამ, ზეც გამოვხოშ მამის. ვრეცხავ ტბაში და ვრეცხავ ხანდაში არ უნდა გასცეს წამი. დიდ და პატარა სუფთად რომ ექსვას ვრეცხავ დღითა და ღამით. დიდ და პატარა სუფთად რომ ექსვას ვრეცხავ დღითა და ღამით. ვრეცხავ დღითა და ღამით. ბრავო! ლორენ შუბერტი! აი რეცხვისგან ასე გაბედნიერებული ქალი მე პირველად ვნახე. ვერის თუპნის მელოდიებიდან შეასრულა მან ვარდოს სიმღერა და აპლოდისმენტები მას. ყოჩაღ. მოდი ჟიურის ვთხოვოთ შეაფასოს ნიკა, გისმენთ. ლორენ, ძალიან მაგარი იყო ჩემი აზრით, ძალიან სახალისო ნომერი და ძალიან კარგი ქართული. Very good pronunciation, I guess. გილოცავთ, მე მგონია რომ არანორმალურად დიდი პროგრესია წინა ნომრის მერე და არავინ არ დატოვა გულგრილი ამ ქვეყანაში, დარწმუნებული ვარ თქვენმა ნომერმა. დიდი მადლობა ნიკას, ია გისმენთ. ლორენ, შენ წინა ტურში ინგლისური სიმღერა იმღერე და მინდა გითხრა რომ ქართული სიმღერა უფრო გიხდება. ძალიან მაგარი ხარ. მინდა მივესალმო შენ დას და ბიას, რომლებიც ამერიკიდან ჩამოვიდნენ აქ შენთან გულშემატკივრად და მინდა ყველას ვუთხრა, რომ ჩვენ ლორენს საქართველოდან არსად არ გავუშვებთ. კარგია, მართალია. აქ უნდა დარჩეს. კარგი, მადლობა იას. აბა გეგა, გისმენთ. მე მგონი იპყრობენ. ლორენ, არაჩვეულებრივი ხარ, აი მართლა გადასარევი. ეს არის ჩემი ყველაზე საყვარელი უკვე საერთაშორისო ვარდო. ყველაზე გენიალური, ძალიან ლამაზი იყო მართლა და მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ამ ადამიანის საოცარ რაღაცას აკეთებს, ასწავლის თავის ბავშვებს, ამ არაჩვეულებრივ ბავშვებს, ზუსტად იმას, რაზეც მღეროდა ამ სიყვარულს და საკუთარი თავის რწმენას, რისთვისაც მადლობას გეუბნები მე, შენ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა გეგას, მე კი მაყურებელს მივმართავ თუ აპ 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 wait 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 wait. Oh! კავ კავ. აი ასე გარბის ლორენი, მაგრამ როგორც იამ თქვა, არ უნდა გაუშვა ჩვენ და თუ გსურთ რომ არ წავიდეს, მაშინ მოიმარჯვეთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაურეკეთ ლორენს ნომერზე 0 903 700 003. გავაცილეთ სცენიდან ლორენი..